ჰიპოკრატეს ფიცი. ფიცავ აპოლონ მკურნალსა, ასკლეპიოსსა, ჰიგიენასა და პანაცეას, და ყველა ღმერთსა და ქალღმერთსა. მოწმეება თუ რა ცხრამად, რომ კეთილსინდისიერად, ჩემი ძალღონისა და ჩემი მიხვედრილობის შესაბამისად, აღვასრულო ქვემორე აღთქმა და წერილობითი ვალდებულება. ვინ შემასწავლა მკურნალობის ხელოვნება, ჩემი მშობლების თანასწორად მივიჩნიო იგი. გაუნაწილო მას ჩემი მონაგარი და საჭიროებისას შევეციო გასაჭირში. მისი შთამომავალნი ჩემს ძმებად მივიღო და ეს ხელოვნება, თუ კი ისინი მის დაუფლებას მოისურვებენ, შევასწავლო უსასყიდლოდ და ყოველგვარი პირობის გარეშე. რჩევა და რიგებანი, ზეპირი გაკვეთილები და ყოველივე დანარჩენი მოძღვრებისა, ვამცნო ჩემს ძედ, ძედ ჩემი მასწავლებლისა და მოწაფეებსაც, რომელნიც შეკრულნი არიან ვალდებულებითა და ფიცითა საექიმო კანონისა და კვალობაზე და არავის ვამცნო სხვას. ჩემი ძალღონისა და მიხედულობის შესაბამისად, მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო განწესება დაუდგინო ავადმყოფს და ავერიდო ყოველგვარ ვნების მიყენებას და უსამართლობას. არ მივცე არც ერთ მთხოვნელს მომაკვდინებელი საშუალება და არცა გზავასწავლო ასეთი ზრახვის შესრულებისა. ასევე არ მივცე არც ერთ ქალს მუცლის მოსაშლელი პესარიუმი. სპეტაკად და უმციკლოდ მოвихმარო ჩემი ცხოვრება და ჩემი ხელოვნება, რომელ სახლშიც შევიდე, მხოლოდ ავადმყოფის სასიკეთოდ შევაღო ამ სახლის კარი და არიყოს გულსა ჩემსა წინა განზრახვა, უმართებულობა და ავისურვილი. მით უმეტეს ზრახვანი სამიჯნურონი ქალთა მიმართ და რუშობის ნდომა კაცთა მიმართ, არცა აზატთა და არცა მონათა მიმართ. ოდეს მკურნალობის ჯამს, ან თუ სხვა დროს ყური მოუკრა, ან დავიხილო რაიმე კაცთა ცხოვრებიდან, რაიცა არ უნდა იქნეს გამჟღავნებული, საიდუმლოდ მივიჩნიო და არავის გაუმხილო იგი. და მე, განუხრელად შემსრულებლისა ფიცისა, ბედნიერება მხვდეს ცხოვრებაში და ჩემსა ხელოვნებაშიც, და მადიდონ კაცთა უკუნითი უკუნისამდე, ხოლო უკეთუ დავარღვიო ფიციან და ცრუა ხთქმა დავდო, პირუკუ მომეგოს მე. სიამოვნებით, მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთ ყველას, ვინც ამ წუთებში შემოგვიერთით და გეტყვით, რომ დალღაზე FM 103.3 თქვენ უსმენთ პირველ სამედიცინო რადიოს და დილის გადაცემას ვიტამინი, რომლის ეთერშიც ამჯერად უკვე დილის სტუმრის ბლოკიც დადგა. მაშასე, მეგობრებო, დღევანდელ დღეს ჩვენ სტუდია სტუმრობს არაჩვეულებრივი მანდილოსანი, პირველ რიგში ასე ვიტყოდი, და რა თქმა უნდა ექიმი, რაზეა საუბარი, იმიტომ რომ თემა, რომელსაც ახლა ჩვენ შევეხებით, აუცილებლად ნამდვილად ძალიან ახლობელი იქნება თითეული თქვენგანისთვის. მე ასე ვიტყოდი, რომ არასდროს არ განგაცდევინოთ ის, რაც ამ ყველაფერს თან მოსდევს ხოლმე და ნამდვილად არასასიამოვნო შეგრძნება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუნდაც ერთხელ ვიღაცის ცხოვრებაში, ან თქვენი მეზობლის, ან თქვენი ოჯახის წევრის ცხოვრებაში ყოველთვის დამდგარა საკითხი იმის თაობაზე, რომ აი ეს აუტანელი ტკივილი ხომ არ არის სამწერა ნერვის ნევრალგია. დიახ, სწორედ დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა სამწერა ნერვის ნევრალგია და მე ვფიქრობ, რომ ყველაზე აქტუალური ეს თემა არის სწორედ დღევანდელ დღეს, ანუ აი ეს ზამთრის ცივ პერიოდში და ამაში დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი სტუმარი ნამდვილად დამეთანხმება, თუმცა ამჯერად უკვე დროა, რა თქმა უნდა, წარვადგინო იგი. ნევროლოგი, მედიცინის დოქტორი ანი ძაგნიძე სტუმრობს დღეს დღევანდელ დღეს ჩვენს სტუდიას. დილამშვიდობის ანი. დილამშვიდობის, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ სუსხიან დილას ესე დაუზარლად მოგესტუმრე და გამოთქვის სურვილი, რომ აი მნიშვნელოვან თემაზე ესაუბრო ჩვენს მენელებს. და მე ვფიქრობ, ალბათ დამეთანხმები არა, რომ ყველაზე აქტუალური აი ეს თემა სამწერა ნერვის ნევრალგია, სწორედ აი ესეთ სუსხიან დღეებში ნამდვილად არის. სწორი ბრძანდებით, სწორედ ზამთრის დადგომასთან და სიცივეს დადგომასთან ის პაციენტები, ვინც ამ ტკივილს იცნობენ, უკვე შეწუხებული არიან და ელიან, რომ გამწვავდება ის საშინელება, რასაც სამწერა ნერვის ნევრალგია ეწოდება. ამიტომაც ძალიან აქტუალურია ეს საკითხი. აი, რა დაავადება ეს და რა სიმპტომები ახასიათებს? მე ვიტყოდი, რომ ყველაზე წამყვანი ესეთი აი წითელი მარკერით ხაზგასმული ნამდვილად არის ტკივილი, მაგრამ ზოგადად ეგება სხვა სიმპტომატიკაც ახასიათებს. ჩვენ მსმენელმა რომ შეძლოს ამოიცნოს ეს ტკივილი და განასხვავოს ის სხვა ტკივილისგან, მოდით მოკლედ დავახასიათოთ რა არის მისთვის სპეციფიური. ეს არის ერთსა და იმავე ადგილას გავრცელებით, შეიძლება სახის ზემოთა, შუა, ქვედა, მესამედში გამჭოლი ელექტროდენის დაკვრის მსგავსი უძლიერესი ინტენსივობის წამიერი შეგრძნება, რომელიც არის გონების დამკარგველი. ასეთი ტკივილი შეუძლებელი ადამიანმა ხანგრძლივი დროის განმავლობაში აიტანოს და სხვათა შორის ზოგს უთქვამს კიდევაც, რომ ეს რომ გაგრძელდეს, თქვა, წამზე მეტხანს, წუთი
ცკი თავს მოვიკლავ, ხშირად ესეთი დახასიათება ქონია. ამიტომაც ის არის ყოველთვის ერთსა და იმავე მხარეს. მონაცვლეობა მას არ ახასიათებს. Ანუ სადაც იწყება პრინციპში იმავე ადგილას მეორდება ხოლმე, როგორც წესი ეს არის ზედაყბის მიდამოში, უფრო ხშირ შემთხვევაში, თუმცა შეიძლება იყოს თვალბუდეში გავრცელებით, ქვედაყბაში გავრცელებით. Არის როგორც დამსერავი, აი ელექტროდენის დარტყმა, ესეთი შეგრძნება არის. შესაძლებელია სახის მთლიან ნახევარში გრძელდებოდეს. ამ დროს პაციენტები ხოლმე ცდილობენ, რომ მოიჭირონ ხელი, აი რაღაც ერთ მომენტში დაფიქსირდნენ. Რატომ? იმიტომ რომ ამ ტკივილს ახასიათებს გამწვავებები გარკვეულ ადგილას შეხების და გარკვეული მოძრაობების შესრულებისას. მაგალითად, როგორც არის ყლაპვა, ღეჭვა, კბილის გამოხეხვა, გაპარსვა და ასე შემდეგ. აი ეს არის ის ფაქტორები, რომელსაც ჩვენ მედიკოსები ტრიგერულ, ჩახმახურ ფაქტორებს უწოდებთ. Ამ ფაქტორების ზემოქმედები დღიზიანდება ზედაპირულად არსებული ნერვის ტოტები და ის იწვევს აი ამ ტკივილის გაცეცხლებას. ხო, აი გვინდოდა მეკითხა, რომ რა არის ტკივილის უშუალო მიზეზი თქო. Ანუ ჩვენ აუხნოთ, რომ ანატომიურად ეს ყველაფერი შედარებით ზედაპირზე არა მოთავსებული ტოტები. Მე მოვიშველიებ კლასიფიკაციას და ვიტყვი, რომ არსებობს ორი სახის ეს ნევრალგია. არსებობს სიმპტომური, რომელიც რაღაცა დაავადებასთან არის დაკავშირებული, ყველაზე ხშირად ეს არის ხოლმე მაინც გაფანტული სკლეროზი. ან თქვათ სიმსინური რაღაცა ზეწოლა ამ ნერვზე და ასევე არ უნდა გამოგრჩეს კბილის ბანალური ტკივილი, ანუ პროცესი ზედაყბაზე, ქვედაყბაზე, ჩირქოვანი რაღაცა ანთებები და ის შეიძლება იყოს ცალკე როგორც დაავადება, ამას კლასიკურ ნევრალგიას უწოდებენ და უხშირესად მისი მიზეზი ეს არის თვითონ ტვინში კონფლიქტი სისხლძარღვსა და აი ამ ნერვის გამოსვლის წერტილს შორის. Მე ვფიქრობ, რომ აი აქ ნამდვილად არის ყურადღება გასამახვილებელი იმაზე, თუ რა დაავადებებთან უნდა მოვახდინოთ კერძოდ ამ სამწვერვალო ნერვის ნევრალგიის დიფერენცირება. იმიტომ რომ თავისთავად ცხადია, როდესაც უნდა დაისვა ზუსტი დიაგნოზი, აუცილებელია ზუსტი დიფერენცირება მას სხვა დაავადებებთან გამოყოფით. იმიტომ ძალიან ხშირად ყოფილა, რომ დაუსვამენ დიაგნოზს, რომ ეს არის სამწვერვალო ნერვის ნევრალგია და ამ მართლაც შეიძლება თქმის არ იყოს ბანალური სტომატოლოგთან ვიზიტის გამო, ხანდახან პანორამული რენტგენოგრაფიაც კი საჭიროა, პირიზღლუსი ხო? რამდენადაც შემთხვევით არის ცნობილი, რომ აი ეს კბილებითაც დამთავრებულა და არაფერ შუაში, ვთქვათ, ეს არ არის უშუალოდ დავაბრალეთ ასე ვთქვათ სამწვერვალო ნერვს და ამ დროს არაფერ შუაში ის არ იყო. გავაკეთოთ დიფერენცირება, რასთან უნდა მოხდეს? მე მახსენდება პრაქტიკიდან ესეთი შემთხვევა, რომ პაციენტი მოვიდა გასიებული კბით და ძალიან პრობლემური პირის ღრუთი და ამ დროს თვითონვე მეზობლების და ნათესავების დახმარებით, როგორც ეს სამწუხაროდ ხდება საქართველოში, სამწვერვალო ნერვის ნევრალგია მკურნალობდა და იღებდა უშედეგოდ რა თქმა უნდა თვეები იღებდა მედიკამენტს, რომელიც არის საკმაოდ მძიმე, საკმაოდ რთულად ასე ვთქვათ მისაღები ორგანიზმის მისაღდიახ თავისი გვერდითი ეფექტები რთულად ასატანი და აბსოლუტურად არასაჭირო და კბილის ექსტრაქციით დასრულდა მისი სამწვერვალო ნერვის ნევრალგია. მაგრამ რაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება ჩვენი მოსახლეობის, ის არის, რომ სამწვერვალო ნევრალგია ხშირად ეშლებათ ხოლმე ისეთი იშვიათი პირველადი თავის ტკივილისგან, რომელსაც ჰქვია კლასტერის ტიპის თავის ტკივილი. თუ კი თქვენი ანუ მოდი ავხსნათ, რა არის ეს კლასტერის ტიპის თავის ტკივილი? აი თუ კი თქვენი ტკივილი ძლიერი, უპირატესად თვალბუდეში არსებული, თანხლებული არის, ან რომელიმ ჩამოვრთვლი თვალიდან ცრემლის დენით, გაწითლების კონიუნქტივალური გარსის, სახის შეშუპებით, ოფლიანობით, თვალის ნაპრალის დაპატარავებით, თუ თქვენ ამ დროს ხართ აფორიაქებული და მოუსვენარი, თუ ეს ტკივილი შეტევები უპირატესად ღამით არის და აი ამ შეტევის დროს ვლინდება ის სიმპტომები, რაც მე ჩამოვთვალე, მაშინ ეს სამწვერვალო ნევრალგია არ არის. ეს არის კლასტერის ტიპის თავის ტკივილი. სამწვერვალო ნევრალგია ეს არის სუფთა ტკივილი, რომელიც სხვა არც ერთი ნიშნით არ არის თანხლებული. ამიტომ საჭირო არის ყურადღებით ვიყოთ ჩვენს და მივაკითხოთ ექიმს, რომ აი ესეთ მედიკამენტურ რაღაცა მკურნალობას არ მიმართოთ, რომელიც აბსოლუტურად არაეფექტურია. და
აბსოლუტურად სხვადასხვა მიდგომა ჭირდება კლასტერს და სამწერას ნევრალგიას. ეს არის ორი აბსოლუტურად ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი დაავადება. დაავადება ეს ორივე არის დაავადება. თქვენი კითხეთ სამწერა ნევრალგიის მიზეზის შესახებ. კი ბატონო. თუ კი გამოვრიცხავთ ყველა მეორად მიზეს, მაშინ რჩება ერთი და სწორედ ამიტომაც ქვია მას არა იდიოპათიური, როგორც მედიკოსებში მიღებულია და ეს ტერმინი ჩვენ ვიცით, არამედ კლასიკური ნევრალგია ტერმინი, ვინაიდან მას აქვს თავისი გარკვეული მიზეზი. ეს მიზეზი არის თვითონ ქალაში ნათხემის ერთ-ერთი არტერიის ზეწოლა სამწვერა ნერვზე, რომელიც დროთა ვითარებაში იწვევს თავისი აი ფეთქვით მექანიკურ გაღიზიანებას სამწვერას ნერვის გარეთა გარსის, მის დაზიანებას, აი გარკვეული წლები ჭირდება ამას და ამიტომაც არის რომ ეს დაავადება შედარებით უფრო დროში გაწელილია. დიახ, გვიან ასაკში ვლინდება. და აი ეს ფეთქვა მექანიკური ზემოქმედება სიზარვის ნერვზე იწვევს აი ამ ტკივილის პროვოცირებას. და შესაბამისად პირველ ეტაპზე ჩვენ ალბათ თერაპიასაც მიმოვიხილავთ მოკლედ. აუცილებლად მიმოვიხილავთ. ხო, და ამიტომაც ამ დაავადების მკურნალობა მოიცავს ქირურგიულ ჩარევასაც გარკვეულ ეტაპზე და გარკვეულ ჩარევას. მოდი აი ამ გარკვეულ მკურნალობას შევეხეთ, ესე დავყოთ, ვთქვათ, კონსერვატიული, როგორც იძახიან, ანუ დავანებო და ქირურგიული მკურნალობა. დავიწყოთ იმით, რომ ქირურგიული მკურნალობა შედარებით ბოლო სიტყვა, ხო მართალია, ამ დაავადების მკურნალობაში. ამიტომ მოდით მივყვეთ, როგორ ხდებოდა და ხდება თუ არა დღესაც, სხვა არ არის პირდაპირ ქირურგის დანისკენ გაგზავნა პაციენტის ამის მკურნალობა. აუცილებელი და პირდაპირ ჩვენება თუ არ არის თუ არა ქირურგიული ჩარევა, თუ ჯერ რაღაცას ვიწყებ და შემდგომ რაღაცა ეტაპის შემდეგ, როცა ეს ყველაფერი თქვათ არის უკვე უშედეგო, შემდგომ ვაგზავნით ნეიროქირურგთან. აუცილებელი არის იმისთვის, რომ საბოლოოდ დიაგნოზი დადასტურდეს, თავის ტვინის ბირთვულ მაგნიტურ რეზონანსული ტომოგრაფიის ჩატარება. გარკვეული რეჟიმი არსებობს, რომლითაც შესაძლებელია აი ამ სიზარღვის და ნერვის კონფლიქტის დადასტურება, რაც თავისთავად არის დიაგნოსტიკური და თან ნეიროქირურგისთვის დამხმარე საშუალებაც, რათა მან ასე ვთქვათ მიდგომა და თავისი სტრატეგია დაასახოს. აი თუ კი ასეთ შემთხვევასთან გვაქვს ადგილი, რა თქმა უნდა, იწყება მკურნალობა კონსერვატიული მეთოდებით. არსებობს მედიკამენტების ჯგუფი, ეს არის ჯგუფი, რომელიც ანტიკონვულსანტების ჯგუფია, ანუ ეპილეფსიის დროს გამოყენებული მედიკამენტები. სხვადასხვა ძალიან ხშირად სვამენ ამ კითხვას, სხვადასხვა დაავადების დროს ანტიკონვულსანტები გამოიყენება ეს ეპილეფსიის საწინააღმდეგო საშუალებები და როდესაც ეს ახასიათებს ქართულ პაციენტს, აუცილებლად ანოტაცია უნდა წაიკითხოს და სვამენ ამ კითხვას, რატო ეს პრეპარატები? იცით რა, ისინი ნერვის გადაცემაში, ნერვში იმპულსის გადაცემის შეფერხებას იწვევენ იმ დაგვარად, რომ ძალიან კარგად იხსნება მათი ზემოქმედებით ტკივილი. ამიტომ ანტიკონვულსანტები ტკივილის თერაპიაში, დიახ, არა მარტო ტრიგემინული ნევრალგიის, არამედ სხვა თავის ტკივილების დროსაც ძალიან აქტიურად გამოიყენება და ეს არაფრით არ ნიშნავს იმას, რომ პაციენტს ეპილეფსია აქვს. ხო და გიმალავე. სხვათაშორის მედიკამენტებს გააჩნიათ ხოლმე ესეთი პარადოქსული მოქმედება, რომელსაც ვერავინ ვერ ხსნის, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის სწორედ ის მექანიზმები, რომლის საშუალებითაც ნერვში იმპულსის გატარება მცირდება და შესაბამისად ეს არის ასე ვთქვათ თერაპიული ჩარევის სამიზნე ამ შემთხვევაში. რამდენ ხანს მიმართავთ თერაპიულ ჩარევას და რამდენ ხანია ლოდებით შედეგს, ასე ვთქვათ, ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება ამას თუ რაღაცა გაიდლაინი არსებობს, რომლის შემდგომაც თქვენ უკვე აგზავნით ნეიროქირურგთან? არსებობს გაიდლაინი, შესაძლებელია მედიკამენტების კომბინაცია და იქ არის ასეთი თერაპიის მიმართ რეზისტენტულად ითვლება ის პაციენტი, რომელსაც სამი მედიკამენტის სუბ ტოქსიური დოზირებით ეფექტი არ მოაქვს. აი თუ კი სამ მედიკამენტს გამოიყენებთ თქვენ ნელ-ნელა ტიტრაციით და ერთმანეთთან კომბინაციით და სამი მედიკამენტის დოზა აღწევს მათ სუბტოქსიურ დოზას და ყოველთვის სუბტოქსიური დოზა, ხო? ანუ ეს არის ის დოზა, რომლის შემდეგაც უკვე იწყება ტოქსიური ზემოქმედება მედიკამენტის და მედიკამენტი ხდება შხამი უკვე. ხო, არ შეგეშინდეთ, მეგობრებო, ეს ყველაფერი აპრობირებულია, ასე რომ თქვენ ექსპერიმენტების ქვეშ არ იმყოფებით.
ეს არის აბსოლუტურად გამოცდილი, დადასტურებული და სწორედ აი გაიდლაინით, გაიდლაინში არსებული თერაპია და ეს არის მედიკამენტები, რომელიც წლებია და ათწლეულებია უკვე პრაქტიკაში არის და შესაბამისად არანაირი შიში, რომ რაღაცა მოხდება ამ მედიკამენტის ზემოქმედებით. ხო, იმიტომაც ასე ხალხგასმოთ არის სუბტოქსიური დოზა, იმიტომ რომ არავინ თქვენზე არ გამოსდის ტოქსიურ დოზას, ეს იცოდნენ ჩვენ. არავის შემთხვევაში ეს დოზაც მითითებულია და აბსოლუტურად დადასტურებულია. მე უბრალოდ ხას უსვამ იმას, რომ თუ კი აი ასეთი კომბინაციითაც ვერ მივახციეთ სასურველ მიზანს და არ მოიხსნათ კივილი, მაშინ ეს უკვე ნეიროქირურგის პრეროგატივა არის და მაშინ უკვე ისმევა საკითხი ნეიროქირურგიულ ჩარევის შესახებ. მაშინ როგორც ნევროლოგი და რა თქვა ნეიროქირურგი და რა თქმა უნდა ეს პოპულარულ ანაზე უნდა იყოს ახსნილი ჩვენი მსმენელისთვის, რას ნიშნავს ქირურგიული ჩარევა? აი ორი სიტყვით რომ გაიგოს მსმენელმა, რაზე მიდის? მოგახსენებთ, ვინაიდან ეს ტკივილი უძლიერესია, მედიცინა უკვე დიდი ხანია მიმართავდა სხვადასხვა ინვაზიურ ჩარევებს ამ ტკივილის მოხსნისთვის. მაგალითად ლიდოკაინის ბლოკადა ალბათ ხსმენიათ და ბევრმა ჩვენგანმა იცის, რომ ამ დროს კეთდებოდა თვითონ ზემოქმედება აი ამ ნერვზე და იმ ბლოკზე, საიდანაც გამოდის ეს ნერვი, ეგრეთ წოდებულ გასერის კვანძზე. ხდებოდა ამ გასერის კვანძის თერმოკოაგულაცია, მოყინვა, გარკვეული მედიკამენტების შეყვანა, ალკოჰოლიზაცია და ასე შემდეგ, რაც სტანდარტული იყო მერე მეორადად გარკვეული გართულებებით. მაგრამ სულ იყო მცდელობა, რომ რაღაცა მეთოდი მოგვეძებნა მედიკამენტების გარდა, რომლითაც მოხდებოდა აი ამ ნერვის ჭალებში ვიტყვი ლიკვიდაცია და შესაბამისად ტკივილის, ვინაიდან ეს არის გაუსაძლისი შეტევები. საბოლოო ჯამში ყველაზე უფრო ეფექტურად და თანამედროვედ მიჩნეული არის 60-იან წლებში გამოჩნდა ასე ეს მეთოდი ნეიროქირურგიული, რომლის საშუალებითაც ხდება გარკვეული ქსოვილოვანი ბოჭკოთი, ეს არის ხელოვნური ბოჭკო, ტეფლონი ეწოდება მას, დაშორება ნერვის და სისხლძარღვის ერთმანეთისგან და უბრალოდ ეს ნერვი აღარ ზემოქმედებს სისხლძარღვზე და შესაბამისად ნერვი გამოთავისუფლებულია. რამდენად ახასიათებს ამ ტეფლონთან შეგუებლობა ადამიანის ორგანიზმს? ანუ თვითონ ეს თუ ქმნის ხოლმე შემდგომ პოსტოპერაციულ პერიოდში რაიმე გართულებას, იმიტომ რომ ყველა ოპერაციას აქვს პოსტოპერაციულ პერიოდში რაღაცა გართულებები. ამასაც შევეხოთ ორიოდე სიტყვით. რა თქმა უნდა, ყველა ქირურგიული ჩარევა თავისთავად ნიშნავს გარკვეულ რისკებთან შეგუებასაც და იშვიათ შემთხვევაში, ეს უფრო ნეიროქირურგებისთვის არის ნაცნობი ეს ინფორმაცია, მაგრამ ვინაიდან მეც მოგშეხება ასეთ პაციენტებთან. ვიცი, რომ ძალიან მჭიდრო და ახლო ურთიერთობა გაქვს ასეთ პაციენტებთან. დიახ, და მათ შორის ნაოპერაციე პაციენტებთანაც. ამიტომ გავრიშე ნეიროქირურგიული კითხვების დასმაც თქვენთვის. ერთეული შემთხვევები არის ალერგიული აუტანლობის ამ ხელოვნური ბოჭკოს მიმართ. არსებობს ალტერნატივაც, შესაძლებელია საკუთარი კუნთოვანი ბოჭკოთიც, ვთქვათ, აი წინა ოპერაციულ პერიოდში თუ ხდება აი ამის გარკვევა, რომ შემდგომ მერე ხო არ შევცვლით. სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ ამის, აი ალერგიული სინჯი ვთქვათ, ტეფლონზე ასე რამე არ არსებობს. ანუ შესაძლებელია ყველაზე ნეიტრალურ ბოჭკოთ ასე ვთქვათ. შესაძლებელია ხელმეორე ჩარევა დაჭირდეს, თუ თქვას მას ასე რაღაცა აუტანლობა გამოვლინდა. შესაძლებელია. თუ გამოვლინდა ასეთი ალერგიული ჩარევა, მაშინ საკუთარი ქსოვილით ვანაცვლებთ ხო, ანაცვლებენ ხოლმე აი ამ ბოჭკოს, მაგრამ ну ეს არის ერთეული შემთხვევები. ძალიან ცუდ კითხვას დავსვამ ახლა, ну პოსტოპერაციულ პერიოდს თავის გართულებები თავისთავად აქვს, მაგრამ რამდენად გარანტირებულია ავატყოფი, რომ შემდგომ ოპერაციის შემდგომ გართულებებს თავი დავანებთ, რომ ეს ტკივილი არ განმეორდება? თუ კი ოპერაცია დასრულდა წარმატებულად, ეს არის აბსოლუტური გარანტია იმის, რომ ტკივილი აღარ დაბრუნდება. მეორე მხარეს სახის იშვიათად ეს ლიტერატურაში აღწერილი არის, რომ არსებობს ორმხრივი სამწვერა ნერვის ნევრალგია, მაგრამ გადაინაცვლოს და თუ არ არსებობდა ადრე და გაჩნდეს მეორე მხარეს, ასეთი რამე შეუძლებელია. თუ ჩნდება, ჩნდება ის თანადროულად და არის ორივე მხარეს ერთდროულად, მაგრამ ესეც ნუ ერთეული ნუ რაღაცა თავისი დადებითი მხარეც ქონია, ასე ვთქვათ. მოდი ასე ვთქვათ, ახასიათებს თუ არა ამ დაავადებას სახის კუნთის უნებლიე ქრთომა, ეს ენის ასე ვთქვათ ძირის ტკივილი, ეს რა ეტაპზე ხდება ეს და როგორ ხდება აი ამ სიმპტომატიკის აღმოფხვრა?
სახის კრთომა ეს არის ტკივილის პიკზე, შეიძლება ასე ითქვას, გამოვლინება და აი თითქოს უთამაშებთ ხოლმე ესეთი ჩივილები აქვთ ხოლმე, თითქოს კილთან ერთად აი ამ შეტევა შეიძლება ახასიათებდეს კუნთოვანი უნებლიე შეკუმშვა სახის იმ მიდამოში, სადაც ტკივილია. ეს ნერვის უკვე სტრუქტურულ დაზიანებაზე მიუთითებს. როდესაც ნერვის ბოჭკოები აღდგენის რემიელინიზაციის ფაზაშია, ასე ვთქვათ, აი ამ დროს შეხორცებითი რაღაცა ცვლილებების შედეგად შესაძლებელია ასეთი კუნთოვანი შეკუმშვები განვითარდეს. საშიშს ასე ბჭალებში ვიტყვი, ეს სიმპტომი არ წარმოადგენს, მაგრამ ერთ-ერთი დამამტკიცებელი საბუთია დამატებით კიდევ აი დიაგნოზის, ხო, დამადასტურებელი. ერა სარეკლამო პაუზა გველის ახლა ცოტა ხნი წინ და ამ ძალიან საინტერესო საუბარს ვინ სულ ცოტა ხანში განვაგრძელებთ. დავბრუნდით სტუდიაში და ამჯერად მართლაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი საუბრის თემა დღევანდელ დღეს სუსხიან ზამთარში ერთ-ერთი აქტუალური გახლავთ, ეს არის სამწვერვა ნერვის ნევრალგია. ჩვენ ვისაუბრეთ ოპერაციულ მკურნალობაზე, ჩვენ ვისაუბრეთ თერაპიულ მკურნალობაზე, მიზეზებზე, სიმპტომებზე. მოდი ასე ვთქვათ, რაკი პროცესი თვითონ არის პრინციპში ქრონიკული, ვთქვათ, არ მივდივართ, არ არის ისეთი მწავე, რომ ქირურგიულ ჩარევამდე მივიდეთ. რაღაცა ეტაპზე, ანუ სულ მუდმივად მკურნალობის ქვეშ არის ასეთი პაციენტი, თუ რაღაც ეტაპზე ამ პრეპარატების მოხსნა შეიძლება და ნუ ველოდოთ სრულ განკურნებას. აქაც მოუშველიებ guidelines, არსებობს ასეთი დაწერილი წესი, რომ თუ კი ტკივილი ორი კვირის განმავლობაში აღარ ვლინდება, მაშინ, ანუ ორი კვირა აუცილებლად შესაბამისი მედიკამენტით, რომელმაც გაჭრა და რომელიც ეფექტური აღმოჩნდა, დაემორჩილა. აი ორი კვირის განმავლობაში ვაგრძელებთ იმავე დოზით და თუ ტკივილი აღარ ვლინდება, ამ შემთხვევაში ვიწყებთ ამ მედიკამენტის ნელ-ნელა მოხსნას. და არა სწრაფს ხაზი გაუსვათ, რომ არ შეწყვიტონ თვითნებურად, ხო? არა, ეს ერთბაშად არ ხდება, ის მედიკამენტი ინიშნება ნელა და შესაბამისად ექიმი თქვენ გაგაფრთხილებთ, რომ მოხსნაც ასევე ნელა უნდა მოხდეს და სასურველია, რა თქმა უნდა, ექიმის დაკვირვების ქვეშ მოხდეს ეს უყველაფერი. თუ კი ასეთ ბედნიერ წუთებს და მომენტს მიაღწიეთ, მაშინ ხდება ამ მედიკამენტის შეჩერება შემდეგ შეტევამდე. ან იმედი ვიქონიოთ, რომ შეიძლება ამის კუპირება სრულად. ინდივიდუალურია. მედიცინაში არ არსებობს კანონები და არ არსებობს 2-2-4. ყველაფერი ინდივიდუალურია. ამ შემთხვევაშიც ტკივილის კვლავ გამოჩენის ალბათობის შანსი, რა თქმა უნდა, არსებობს, იმიტომ რომ ეს არის მუდმივი მდგომარეობა. მაგრამ თქვათ, მოუფრთხილდებით თავს, არ შევეცდებით, რომ არ მოხდეთ ძივგარემოში ორი ქაში. აი, მივდიოდი აქამდე ზუსტად, იმიტომ რომ ეს მეტნაკლებად მაინც ქრონიკული პროცესია, იმიტომ რომ მას ახასიათებს განმეორებადობა. ზაფხულის პერიოდში თუ იჩენს თავს, ჯერ დავიწყოთ ასეთ თბილ ამინდებში და შემდგომ ის ელემენტარული მარტივი რჩევები როგორ შეხვდნენ ასეთი ადამიანები სუსხიან პერიოდს და ზამთარს და შემოდგომას. სხვათაშორის ზაფხულშიც კონდიციონერის გამოჩენამ და დამკვიდრებამ ჩვენ ცხოვრებაში კვლავ აქტუალური გახადა ამ ტკივილის გამოვლენა ზაფხულის პერიოდშიც. მაგრამ უპირატესად ეს მაინც ცივ ამინში ხდება ხოლმე და ამიტომ შევეცადოთ, რომ მივცევდი რჩევას ასეთ პაციენტებს, პირველ რიგში მოერიდონ ცივ გარემოს, თქვა, თავის ზაბანის შემდეგ შეეცადნენ, რომ კარგად გაიშრონ თავი და ისე გავიდნენ გარეთ, კიდევ ერთხელ გავემეორებ ორპირქარში, აი ამ კონდიციონერის ქვეშ მოერიდონ ყოფნას, ზამთარში აუცილებლად თავზე დაიხურონ, იმიტომ რომ თბილი გარემო ხელს უწყობს არამედიკამენტური პროფილაქტიკა არის, ასე ვთქვათ, ამ დაავადების. პროფილაქტიკურად, თქვათ, წინ და წინ მედიკამენტის მიღებას არანაირი აზრი არ აქვს. მედიკამენტურ მკურნალობას ვიწყებთ მაშინ, როგორც კი ჩნდება ტკივილი. და როდის გაჩნდება ეს ტკივილი, ეს ძალიან რთული საქმეა. თუმცა დაკვირვებამ გვაჩვენა, რომ ამ დაავადების ხანდაზმულობასთან ერთად, ანუ რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო ხშირდება ხოლმე ამ ტკივილების შეტევები, დიახ, და მით უფრო ხანმოკლე არის ხოლმე რემისიის პერიოდი. ანუ მინდა გავერკვე იმაში, რომ ახასიათებს თუ არა ასე ვთქვათ გენდერული თანასწორობა
სტუმარი აქ თუ არა, ანუ ახასიათებს თუ არა მაგ თუ ვის ირჩევს ეს დაავადება, ეს ერთი თქვა ჩაკიგზე ჩვენ ვიცოდით რომ ეს უპირატესად ეს თქვა ქალთა ხვედრია და ასაკობრივი რაღაცა ჩარჩოები თქვა პატარა ასაკში თუ ლინდება მსგავსი რამ თუ რა თქმა უნდა იქ პირიზღრუდა ისევ სინუსიტები და ეს ფრონტიტები გამორიცხულია რა თქმა უნდა და უშუალოდ ამ სუფთა ამ კლინიკურად ამ დაავადებაზე გვაქვს საუბარი ყველაზე ახალგაზრდა ასაკი ყველაზე გვიანი ასაკი ასაკობრივ გამოჩენაზე თქვა ორი ოდე სიტყვა თუ ვისაუბრებთ კლასიკურ ნევრალგიაზე, მაშინ ის ვლინდება 30-40 წლის ზემოთ. ბავშთა ასაკში ის არ ვლინდება. თუ ასეთი რამეა, მაინც უნდა მეძებოთ რაღაცა მიზეზი. და უნდა გამოვრიცხოთ რაღაცა უფრო სხვა მიმართულებით, უნდა მიიღოს ჩვენი დიაგნოსტიკა მიმართული. და ასევე, თუ უფრო ხანდაზმულ ასაკში 60 წლის ზემოთ ჩნდება ეს დაავადება, აქაც ძალიან ესეთი ჩაკირკიტებით და ზედმიწევნით უნდა გამოვრიცხოთ უპირველეს ყოვლისა სიმსივნური დაავადება. თუმცა 60 წლის ასაკშიც შესაძლებელია დაიწყოს სამტვერა ნერვის კლასიკური ნევრალგიაც. მაგრამ უფრო სადღაც აი საშუალოდ აღიღოთ 40. საშუალოდ 40 წლის ასაკში ვლინდება ხოლმე. გენდერული თანასწორობა მას არ ახასიათებს. ნამდვილად. მაგრამ აი ჩვენ ვისაუბრეთ კლასტერის ტიპის თავის ტკივილზე და იქ ორი ოდე სიტყვი დავამატებდი რომ ეს არის მამაკაცების ტკივილის ტიპიური ტკივილი, კლასტერი და ეს არის გაზაფხულშემოდგომაზე მიმდინარე გამწვავებებით უპირატესად და ეს არის ღამის საათებში არსებული ტკივილი. მაშინ როცა სამწვერამ არის ის დღე და ღამე და სამწვერა ეს არის უპირატესად ცივამინში და უპირატესად აი ზამთარში არსებული გართულებებით მიმდინარე. ანუ საკმაოდ ბევრი ნიუანსია, რომელიც გაძლევს დიფერენცირების საშუალებას, ხო? დიახ. დიახ, ნამდვილად. რაღაც ენახახის ნევრალგიაზე გინდოდა ორი ოდეს სიტყვა გეთქვა, ხა მე შეიძლება არასწორად ვამბობ, მაგრამ დანარჩენი უკვე ჩემთვის მომინდვია. რატომ არის ეს ანატომიურად გამოსაყოფია? 12 წვლილი ნერვი არსებობს, ეს ყველას გვისწავლია ანატომიაში და ვიცით. აქედან ორ ნერვს აქვს ტკივილის ბოჭკოები, რომელიც ამარაგებს სახეზე არსებულ სტრუქტურებს. ეს არის სამწვერა ნერვი და ეს არის ენახახის ნერვი. თუ კი ტკივილი არის ყელის მიდამოში, ნუშურების მიდამოში და თუ ეს ტკივილი ძაფრდება ყლაპვისას, დახველებისას, მაღალი ბგერების, ხმამაღალი ბგერებისას, მაშინ ეს არ არის სამწვერას ნევრალგია, მაშინ ეს არის ენახახის ნევრალგია, რომელსაც პრინციპში ზუსტად იგივე მკურნალობის მეთოდები აქვს, როგორც სამწვერა ნერვის ნევრალგიას. ეს უფრო იშვიათია, ძალიან იშვიათია ენახახის ნევრალგია, მაგრამ აი მისთვის არის დამახასიათებელი უპირატესად აი ნუშურების რბილისასის მიდამოში და აი ამ ხორხის მიდამოში არსებული ესეთი გამჭოლი ტკივილი. თუ სამწვერას ნევრალგია სახეზე ვლინდება, ამ შემთხვევაში ენახახის ნევრალგია ვლინდება საყლაპავ მიდამოში. ესე ვთქვათ, ხო, გასაგები. ხახის მიდამოში. და კიდევ ერთი კითხვა, როდესაც ძალიან ბევრს მენელს უჩდება ხოლმე და ბევრ ადამიანს ახლა გამიგია მე ეს იყო პერიოდი, როდესაც მე უფრო ჩემს ბავშვობას ვიძახი, როდესაც ყოველთვის ოდე რაღაც გარკვეულწილად ჩაეკითხებოდა ხოლმე ექიმი და გამოკითხავდა ოჯახურ ანამნეზს, ჰქონდათ რაღაც გარკვეულ ადამიანებს პროტესტი ამისა, რომ ის დედა, ის მამა და მე ვარ. შემდგომ უკვე წამოვიდა რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულება, უკვე გეკირკიტებიან აქვს თუ არა ამა თუ იმ დაავადებას რაღაცა გენეტიკური წინასწარ განწყობა. რამდენად ახასიათებს ეს წინასწარ განწყობა სამწვერა ნერვის ნევროლოგიას, როცა იგივე პარალელს ვავლებ, იმიტომ რომ შენ ჩვენთან ზუსტად თუნდაც იყავი შაკიკის თემაზე, ეს წინასწარ განწყობა აქ საკმაოდ აქტუალურია შაკიკის შემთხვევაში, იგივენაირად ინორჩუნებს თუ არა აქტუალურობას სამწვერა ნერვის ნევრალგიის შემთხვევაში. სამწუხაროდ არა. იმ სამწუხაროდ იმიტომ ვამბობ. სამწუხაროდ იმიტომ ვამბობ, რომ ეს ჩვენთვის ექიმებისთვის ანამნეზის შეკრებისას ერთ-ერთი დამატებითი პლუსია, როდესაც დაავადების ისტორიას ვადგენთ და დიაგნოზს ვსვამთ. თუ შაკიკის შემთხვევაში ჩვენთვის ექიმებისთვის ეს დამხმარე ინფორმაცია, რომლითაც დიაგნოზი დასტურდება, სამწვერას ნევრალგიის შემთხვევაში მემკვიდრეობას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის აბსოლუტურად ინდივიდუალური ანატომიური აგებულება, რომლითაც ადამიანი იბადება. აჰა, გასაგებია. და ბოლოს კიდევ ერთხელ, რა შეიძლება ვურჩიოთ ჩვენ მსმენელს ცივ დღეებში?
ისევ და ისევ ალბათ კუდი, ხომ არ თალია? აი ამ ყინულოვან დღეებში. დიახ, მე მყავს პაციენტები, რომელიც თქვა ბამბებს იდებენ ყურშიც, რომ იქაც სითბო იყოს და თქვა ზედმეტი გაღიზიანება იქიდანაც არ შეფრინდეს სამწერასთან. და ძალიან სითბო შინდა გარეთ, ასე ვთქვათ. თავდახურული აუცილებლად გარეთ გაბრძანდით, სახში შეეცადეთ, რომ თბილ გარემოში იყოთ და აუცილებლად ბანაობის შემდეგ მოერიდეთ გარეთ გასვლას და სველითავით ეს კატეგორიულად. ეს თვითონ პაციენტები უკვე იმდენად გათვითცნობიერებულები არიან აი ამ სიმპტომატიკაში, რომ თვითონაც ერიდებიან ამას და ფენით გაიშრეთ თმა ვთქვათ და შეეცადეთ, რომ სიცივეს მოერიგდოთ. ყოველ შემთხვევაში აქვე ვთხოვო ჩვენ პაციენტებსაც, თუ მსმენელებსაც, რა თქმა უნდა ამ წუთში მსმენელებსაც, თვით მკურნალობას დავანებოთ თავი, თუ ეს სიმპტომატიკა თქვენთვის ნაცნობია, იმიტომ რომ აქ სერიოზულ მედიკამენტებთან გვაქვს საქმე საკმაოდ. და გარდა ამისა საჭიროებს დიფერენცირებას იგივე ყუთთან, იგივე პირიზღრუსთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მიმართულ პროფესიონალს, ხო? აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩვენ შეგნებულად არ დავასახელეთ ის მედიკამენტები, რომელიც ამ დროს გამოიყენება, იმიტომ რომ ამას სჭირდება ძალიან მკაცრი დაკვირვება ექიმის, მისი მითითებით მედიკამენტის დოზის შერჩევა, მიღება, საწყის დოზასაც ინდივიდუალურად ვარჩევთ, ასაკის, წონის და ასე შემდეგ მითითებით და გათვალისწინებით. და ამიტომ თუ კი თქვენთვის ეს სიმპტომები ნაცნობია, მიმართეთ ექიმს და მასთან ერთად შეარჩიეთ თქვენთვის საუკეთესო მედიკამენტი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ინფორმატიული და საინტერესო და საჭირო საუბრისთვის, რაც თავარია სეზონურად, ასე ვთქვათ, აქტუალური საუბრისთვის. მე ჩვენს ფენალს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ დილის გადაცემის სტუმარი იყო მედიცინის დოქტორი, ნევროლოგი ანი ძაგნიძე და შესაბამისად თემა გახლდათ სამწერა ნერვის ნევრალგია. ამით დილის გადაცემა, დილის სტუმართან შეხვედრა დასრულებულია, თუმცა მე ჯერჯერობით არ გიმშვიდობებით.